ვარ მადონა დუმბაძე, ვარ 44 წლის. სახში მუშაობდი ჩემით, ჩემი თვითგანათლებით. არ მქონია ასეთ უნივერსალურ მანქინებთან, მაგრამ რომ მომითხოვეს, მოვედი. მასაბელთან დავიწყეთ პირველად სწავლა. ავითვისე ადვილა. ვარ 7 ქალბატონი დასაქმებული. მუშაობთ პირბადეებზე, მუშაობთ მამაკაცის მაისურებზე. იმ შეკვეთებზე, ადგილობრივ რაიონის შეკვეთებზე, ინდივიდუალ ტანსაცმელსაც კერავ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადგილობრივებისთვის, რომ იყოს ასეთი პატარა, თუნდაც პატარა და ბევრი. დასაქმდება ადამიანები, ხელი შეეწყობათ მათ. არ ქონდა ასეთ საწარმო და მოხარლები არიან რაიონის მაცხოვრებლები და ჩვენ გვაქვს შეკვეთები როგორც ადგილობრივებიდან, ასე ბათუმიდან. ალბათ გავითქვამთ სახელს, იმედია მალე და გვექნება სხვა ქალაქებიდანაც. აქვთ სერტიფიკატები მიღებული, გამოცდილება აქვთ მიღებული. სამი ვართ არაპროფესიონალად, მაგრამ ჩავწვდით სფეროს, იმიტომ რომ ინტერესი არის. მე ვარ ლია ქიდელიძე, 40 წლის, უმაღლესი განათლებით. გავიგე რომ აქ რაიონში ხსნებოდა სამკერვალო სალონი ბეკი და მოვედი მოხალისედ. მე არ მქონდა შეხება კერვასთან, გავიარე მასწავლებელთან კონსულტაციები, თავითვისე ყველა დეტალის დამუშავება და დავიწყე მუშაობა. მნიშვნელოვანია რომ დასაქმდეს ბევრი ქალბატონი, გამოვიდეს ოჯახებიდან და უფრო გაფართოვდეს ეს საწარმო, თუ შესაძლებელი იქნება. ეს პატარა რეგიონია, ყველა ერთმანეთს ვიცნობ, შევერჩიეთ ერთმანეთს, როგორც ოჯახის წევრები ისე და დიდი მადლობა ჩეხეთის კარიტას, რომ დააფინანსა ჩვენი რეგიონი ასეთი საწარმოს გახსნისათვის და უკეთესი იქნება მეტი დაფინანსება მოვიდეს და უფრო მეტად გაფართოვდეს.